სახელითა მამისათა და ძისათა და სული საწმინდისათა ჩვენთან არს ღმერთ ქრისტეს მიერ საყვარელნო მამანო დედანო ძმანო და დანო ყველას გილოცავთ მარიამობის მარხვის დაწყებას ეს არის მეორე დღე მარიამობის მარხვის ეს ნიშნავს რომ ჩვენ ვიწყებთ მზადებას ღვთის შემდეგ უდიდესი არსების ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის დღესასწაულის შესახვედრად და ჩვენ ეკლესიამ დააწესა მარხვა იმისთვის რომ ჩვენ კიდევ უფრო მეტად შევიგრძნოთ ის წყალობა, ის მადლი, რომელიც ღვთისმშობლისგან ენიჭება კაცობრიობას და განსაკუთრებით ენიჭება ჩვენს ერს, რადგანაც ღვთისგანგებით ღვთისმშობელი არის საქართველოს მფარველად დადგინებული და ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ ეს მარხვა გავატაროთ ღვთისათვის სათნოდ ლოცვით საკუთარ სულიერ სამყაროში ჩაღრმავებით მარხვა ეს უპირველეს ყოვლისა არის საკუთარი თავის დანახვა რა შეუძლია ადამიანს რისი რომელი სათნოების აღსრულება უჭირს და აი ამ ასეთი საკუთარი თავის ანალიზით, საკუთარი თავის შეცნობით თანდათან ვეცადოთ რომ უკეთესი გავხდეთ, სრულყოთ ჩვენი თავი და სწორედ ამიტომ მარხვა არის როგორც უკვე ვთქვით სინანულის ჯამი, მაგრამ სინანული არ გვექნება თუ არ გვეცოდინება ჩვენი შინაგანი სამყარო, თუ კარგად არ შევისწავლით ჩვენ შინაგან მდგომარეობას და აი სწორედ მარხვა ეს არის დრო, როდესაც ჩვენ კიდევ ერთხელ ვცდილობთ გავერკვეთ ჩვენს ადამიანურ თვისებებში სად არის ჩვენი სისუსტე, რომ ერთის ხრივ მოვინანიოთ და მეორეს ხრივ ვიზრუნოთ აი ამ სისუსტეების აღმოფხრაზე, დაძლევაზე. ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს მარხვა ჩვენ გავატაროთ ძალისაებ ჩვენისა, მონდომებით, ლოცვით, თავშეკავებით, რათა ეს დღეები გახდეს ჩვენთვის მიმყვანებელი, ღვთისმშობელთან, უფალთან დამაახლოებელი. ამ მარხვაში ჩვენ ასევე აღვნიშნავთ უდიდეს საუფლო დღესასწაულს, ფერისცვალების დღესასწაულს. ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ პირველ რიგში ჩვენ ამ დღესასწაულისთვის ვემზადებით, ფერისცვალებისთვის და შემდგომ მარიამობისთვის. იმისათვის, რომ კიდევ ერთხელ ჩვენ ადამიანის ბუნებას კიდევ ერთხელ დავაკვირდეთ, დავინახოთ ჩვენი თვისებები, რა გვიშლის ხელს, რომ ვიყოთ უფრო ახლოს უფალთან, დავძლიოთ ჩვენი სისუსტეები. აი ყოველი წმინდა წერილი ყოველთვის გვაძლევს ამაზე პასუხს. დღესაც ჩვენ განსაკუთრებულია საკვირაო სახარება, რომელიც განსაკუთრებულად კვირის სახარება გვაძლევს უმნიშვნელოვანეს საკითხებზე ჩვენი სულიერი მდგომარეობის შესახებ, ზოგადად ადამიანის სულიერი მდგომარეობის შესახებ, თუ რა არის უმთავრესი, რასაც ჩვენ უნდა მივაქციოთ ყურადღება ჩვენი სულიერი განვითარების ჯამს და სად არის ის საცდური,
რომელიც სწორედ აი ჩვენ გვაბკოლებს წინააღმდეგობას ქმნის ჩვენი ღმერთისაკენ მიმავალ გზაზე. აი დღეს ჩვენ მოვისმინეთ სახარება მათესი მე-14 თავის მე-14 და 22 მუხლები. აქ მოთხრობილი იყო ყველასთვის ნაცნობი სასწაულის შესახებ, თუ როგორ 5 პურით და 2 თევზით მაცხოვარმა დააპურა 5000 მამაკაცი და მათთან ერთად ყრმანი და დედები, ანუ 5000-ზე მეტი ადამიანი. ეს სასაული ერთი შეხედვით ყველასთვის ნაცნობია და გასაგებია, არის უდიდესი სასაული, რომ 5 პურით 5000-ზე მეტი ადამიანი დაპურდა. სასაული, ყოველი სასაული, რომელსაც უფალია აღასრულებდა, იყო მიმართული იმისკენ, რომ ადამიანებს ერწმუნათ, რომ იესო ქრისტე ფლობს ღვთაებრივ ხელმწიფებას. იგი სასაულს აღასრულებდა არა ისე, როგორც სხვა მისი წინამორბედნი, წინასწარ მეტყველნი, მართალნი, რჩეული ადამიანები. ჩვენ ვიცით, რომ მრავალი სასაული იყო აღსრულებული რჩეული ადამიანების მიერ ძველ აღთქმაში, კაცობრიობის ისტორიაში უდიდესი ადამიანები უდიდეს სასაულებს აღასრულებდნენ. მაგრამ ყველანი ისინი მიმართავდნენ ღმერთს და მათი ლოცვით სასაული აღესრულებოდა. იესო ქრისტე ძირითადად აღასრულებს სასაულებს თავისი ძალით და ამით აჩვენებს, რომ იგი არის ძეგმერთი. თუმცა იყო შემთხვევები, როდესაც იგი მიმართავდა ღმერთს. აი ამ შემთხვევაში მან ღმერთს მიმართა, აღიხილნა თვალნიზეცად და შესთხოვა უფალს, რომ ეს პური და თევზი გამრავლებულიყო. და წმინდა მამები განმარტავენ, რომ ამას აკეთებდა სხვადასხვა დროს, მაცხოვარი აკეთებდა განსხვავებულად. ხან არ მიმართავდა ღმერთს და ისე ახდენდა სასაულს და აჩვენებდა თავის თანასწორობას მამა ღმერთთან, მაგრამ ამავე დროს, როდესაც მიმართავდა, ამით აჩვენებდა იუდეველებს, რომ იგი არის მამის თაყვანისმცემელი, რომ იგი მამის ნებას აღასრულებს და ამით განამტკიცებდა რწმენას, რომ იგი ღვთის ნების და ღვთის ცნების დამარღველი კი არ არის, არამედ უპირველესი აღმასრულებელია, რაც ასევე აუცილებელი იყო იუდეველებისთვის, რომელთათვისაც მამა ღმერთი იყო რასაკვირველია სამყაროს შემოქმედი. მათ ჯერ არ იცოდნენ კიდევ, რომ წმინდა სამების შესახებ, რომ ღმერთი სამპიროვანია, სამგვამოვანია, რომ იგი არის მამა ღმერთი, ძეგმერთი და სულიწმიდა ღმერთი. მათ ეს არ იცოდნენ. ამიტომ ხშირად იესო ქრისტე მიმართავს ღმერთს და ასე აღასრულებს სასაულს. აი სწორედ ასე აღასრულა ეს სასაული, მაგრამ საბოლოო ჯამში ყველა სასაულის მნიშვნელობა იყო ის, რომ დაენახათ, რომ იესო ქრისტე მოქმედებს ღვთის ძალით. და აი რას ვხედავთ აი ამ შემთხვევაში? უპირველეს ყოვლისა, რატომ გადაწყვიტა მაცხოვარმა, რომ ეს სასაული აღესრულებინა ამ შემთხვევაში ყველას წინაშე და ამდენი ადამიანის წინაშე მონაწილე გაეხადა ამ სასაულს? პირველ რიგში იმიტომ, რომ იესო ქრისტე ყოველთვის აღასრულებდა ადამიანების თხოვნას იმ შემთხვევაში, თუ ადამიანებში იყო მტკიცე რწმენა. იგი ეძიებდა რწმენას ადამიანებში და ეკითხებოდა გწამს, რომ შემიძლია მე სასაული აღვასრულო? და მართლაც
როდესაც ხედავდა დიდ რწმენას, იგი აღასრულებდა სასწაულს, მაგრამ იყო შემთხვევები, როცა იგი არ ეკითხებოდა. როცა უკვე ჩანდა მათი რწმენა, სახეზე იყო მათი რწმენა და ეს იყო ის შემთხვევა, როდესაც იესო ქრისტე განშორებული იყო საცხოვრებელ ადგილებს, მოშორებულ ადგილზე იყო, უდაბნო ადგილი, არა იმ გაგებით, რომ ხრიოკი, არამედ იმ გაგებით, რომ დაუსახლებელ, დასახლებულ ადგილებისაგან მოშორებულ ადგილას იყო განმარტოებული. იგი მეტად გლოვობდა იოანე ნათლისმცემლის მოწამეობრივ აღსასრულს და განეშორა დასახლებულ ადგილებს. თქვენ იცით, რომ როდესაც იესო ქრისტე მოგზაურობდა ყველგან, ქალაქში, სოფელში, სადაც შედიოდა, ხალხი თან დახვებოდა და ეხლა მას სურდა, რომ განმარტოებულიყო და შორს წავიდა ისეთ ადგილას, სადაც ძალიან დაშორებული იყო საცხოვრებელი ადგილებიდან და მიუხედავად ამისა, რომ ეს შორი ადგილი იყო, ხალხმა მრავალი ქალაქიდან, მრავალი სოფლიდან დაიწყო დენა და შეგროვდა იმ ადგილას, სადაც ქრისტე იყო. უმრავლესობას უნდოდა მოესმინა მისი სწავლება, მისი მოძღვრება, მისი სიტყვა, ხადაგება, ხოლო მრავალს ასევე უნდოდა განკურნება. და როგორც კი დაინახა მის მასთან მოსული ეს სიმრავლე ერისა, აღარავის არაფერი არ კითხა, იმიტომ რომ სახეზე იყო მათი სარწმუნოება და ყველა განკურნა, ყველა ვინც კი რა სნეულებით იყო დასნეულებული, ყველა განკურნა. მაგრამ ამითაც არ დაკმაყოფილდა, გადაწყვიტა, რომ ისინი, ვინც არ ითხოვდნენ კურნებას, ისინიც გაეხადა ღვთაებრივი სასწაულის მონაწილე, რომ მათაც შეეგზნოთ აი ეს ღვთაებრივი ძალის გამოვლინება საკუთარ თავზე. და ამიტომაც დიდხანს არ დაასრულა კურნების პროცესი, ხადაგების პროცესი იმდენად დიდხანს, რომ მოსაღამოვდა და მოწაფეებს შეეშინდათ, რომ ეს ამდენი ხალხი შორი თავის სახლებიდან შორს არიან, შეიძლება შივრები არიან, უკან დაბრუნებისას შეუძლოთ არ გახდნენ, გზაში არ დაეცნენ და მოვიდნენ და მაცხოვარს ეუბნებიან, რომ აი იქნებ გაუშვათ ეს ხალხი, რომ წავიდნენ და სადმე საჭმელი იყიდონ, საკვები იყიდონ. და აი საგანგებოდ დააყოვნა მაცხოვარმა, რომ მართლაც საჭიროება იმისა, რომ საკვები მიეღოთ, აი ეს საჭიროება დამდგარიყო. და როდესაც მოწაფეები მიდიან მაცხოვართან, მაცხოვარი საოცარ სიტყვებს ეუბნება: თქვენ არ არის საჭირო მათი წასვლაო, თქვენ უნდა მისცეთ მათ საჭმელიო. მოწაფეები გაოგნდნენ, როგორ უნდა მიეცათ საჭმელი. მათ უთხრეს, რომ ჩვენ გვაქვს 5 პური და 2 თევზი. იესო ქრისტემ ეს რატო უთხრა მოწაფეებს? იმიტომ უთხრა, რომ მოწაფეებს ჰქონდათ მინიჭებული ძალა სასწაულთმოქმედებისა. ისინი გააგზავნა მაცხოვარმა და ისინი განასხავდნენ ეშმაკებს, ავადმყოფებს კურნავდნენ და მრავალ სასწაულს აღასრულებდნენ. და თუ კი მოწაფეებს შეეძლოთ სასწაულების აღსრულება, ნუ თუ მაცხოვარს არ შეეძლო, რომ ეს ხალხი დაეპურებინა. და აი მაცხოვარი ცდილობს, რომ მოწაფეები მიიყვანოს იმ აზრთან, რომ მათ ღვთაებრივი ძალა ქრისტესი აღიარონ. მაგრამ მათ არა აქვთ ეს ჯერ კიდევ სრულყოფილი რწმენა. აი აქ ჩანს, როგორ თანდათან თვით მოციქულებიც კი რწმენაში იზრდებიან და მაცხოვარი ზრდის მათ. მათ ვერც კი მიხვდნენ, რაზე მიანიშნებს უფალი, რომ უფალი მიანიშნებს სწორედ სასწაულებრივ დაპურებაზე და პასუხობენ, რომ ჩვენ გვაქვს 5 პური და 2 თევზი, როგორ უნდა დავაპუროთ ჩვენ? მაშინ მაცხოვარი აღარაფერს არ ეუბნება და მარკოზის სახარებაში წერია, რომ მათი გულებიო დასულებული იყო, ანუ დაუძლურებული იყო გულები მათი. იგი
აღქმა სასწაულისა და შესუსტებული იყო. და აი სწორედ ამის შემდეგ მაცხოვარი ამ პურს, ხუთ პურს და ორ თევზს გაამრავლებს და მოწაფეები დაარიგებენ და ყველა დაპურდება 5000-ზე მეტი ადამიანი და დარჩება 12 გოდორი ნარჩენების, აი ამ საკვების ნარჩენის 12 გოდორი დარჩება, რომ ყველა დარწმუნდეს, რომ ეს საოცარი სასწაული მოხდა. და აი ასეთი გზით მაცხოვარი ცდილობდა, რომ ამ ადამიანებში რწმენა განემტკიცებინა, ჯერ ღვთის მადლისა, ღვთის ზალისა და მერე იმისა, რომ თვითონ იესო ქრისტეა, ვისაც ღმერთმა მისცა ასეთი ღვთაებრივი ძალა. და აი ამის შემდეგ იესო ქრისტე წერია იოანეს სახარებაში, რომ იესო ქრისტე იგრძნო, რომ ამ ადამიანებს გაუჩნდათ სურვილი, რომ მოეტაცებინათ იესო ქრისტე და მეფეთ დაედგინათ, მეფეთ გამოეცხადებინათ. ისრაელში, განსაკუთრებით ქრისტეს შობამდე ბოლო საუკუნეებში, გავრცელებული იყო ასეთი შეხედულება, რომ მესია, ხსნელი, იქნებოდა ძლევამოსილი მეფე, რომელიც არამარტო გაანთავისუფლებდა ებრაელ ხალხს უცხო ქვეყნების მონობისაგან, არამედ სამარადჯამოდ ისეთ ძლევამოსილ სახელმწიფოს შექმნიდა, რომ ვერასოდეს ვერც ერთი სახელმწიფო ვერ დაიპყრობდა და უფრო მეტიც, ეს სახელმწიფო გახდებოდა სოფლიოს ყველა ქვეყანაზე გაბატონებული. ანუ მთელი მსოფლიო დაემორჩილებოდა ამ სახელმწიფოს. და აი ასე წარმოედგინათ მათ რჩეული ერის ხვედრი. ანუ ამ ქვეყანაზე ესეთი დიდება, კეთილდღეობა, სიმდიდრე და მშვიდობა და უშფოთველობა. ეს წარმოდგენა რასაკვირველია იყო მიწიერი წარმოდგენა, არასულიერი წარმოდგენა, რაც გამოწვეული იყო ისევ და ისევ ებრაელ ერში სარწმუნოებრივი სულიერი ცხოვრების პერიოდული შესუსტების გამო. არა მარტო ხალხში, თვით დელმთავრებში, თვით მოწინავე, ისე ვთქვათ, წიგნობრებში, ელიტარულ ფენაში, როინც წინ უძღოდა ხალხს, მათშიც ეს წმენა ხშირად გამიწიერდებოდა ხოლმე. აი ამიტომ იყო, რომ წიგნობრები და ფარისევლები ეჭვის თვალით უყურობდნენ ქრისტეს, როგორც მესიას. ის არ გავდა იმ მეფეს, რომელიც მოუტანდა ამ ქვეყნიურ კეთილდღეობას. ამას პირიქით მაცხოვარი გაურბოდა ამ მიწიერ კეთილდღეობისათვის ზრუნვას. იგი ეუბნებოდა, რომ მე თქვენ როდესაც მაცხოვარმა იგრძნო, რომ ხალხს უნდოდა მისი მეფეთ დადგინება, შეპყრობა უნდოდათ, ესე იგი, და ისე ვთქვათ, აი მოთხოვნა, რომ იგი ეი იძულებული გაეხადათ, რომ მეფე გამხდარიყო. იგი განეშორა და მერე გარკვეული დროის შემდეგ ხალხი ეძებდა მას, იპოვეს და უთხრეს, რომ აი და მაცხოვარმა უთხრა, თქვენ რატომ ეძიებთ მე? არა იმიტომ, რომ სასწაული იხილეთ, არა იმიტომ, რომ ღვთის ძალა, თქვენ სულიერი ძალა გნებავთ ჩემგან, არა, თქვენ პური შეჭამეთ და განზეხით, არ ხორციელად დაკმაყოფილდით და თქვენ მესიისგან, ჩემგან ეძიებთ ხორციელ სიმდიდრეს, ხორციელ ტკბობას. და ეს არ არის მთავარი, მთავარია სულიერი საზრდო. აი ეს არის მთავარი სწავლება, რასაც დღეს ეს სახარება გვეუბნება. ჩვენ ხშირად ღმერთს თხოვთ პირველ რიგში ხორციელს. რასაკვირველია, ადამიანი სულისა და ხორცისაგან შედგება და მას ხორციელი საზრდო სჭირდება, ყველაფერი რაც სხეულს სჭირდება მასთვის აუცილებელია. მაგრამ აი მთელი ტრაგედია კაცობრიობის
და ნებისმიერი თაობის, ნებისმიერი ეპოქის, თუნდაც ჩვენი დღევანდელი თანამედროვე ადამიანების ის არის, რომ უპირველესად ვეძიებთ მიწიერს, ამ ქვეყნიურ სიმდიდრეს და მერე ვფიქრობ სულიერზე, რაც შეუძლებელია, იმიტომ რომ როგორც კი ადამიანი ხორციელ სიმდიდრეს მოიპოვებს, სანამ იგი სულიერად არ არის გაძლიერებული, გაჯანსაღებული და მასში ჯერ კიდევ სოდვილი მიდრეკილებები არსებობს, რა არის სულიერი სიმდიდრე? სულიერი სიმდიდრე ეს არის, როცა ადამიანში სათნოება ამარცხებს სოდვას. ყოველი ადამიანი, აი ეს არის ქრისტიანული სწავლება, რომ ყოველი ადამიანი, რომელიც იბადება, იბადება ძლიერი მიდრეკილებით სოდვისაკენ. მასში სოდვილი მიდრეკილება სჭარბობს სათნოება, სათნოებაც არის ადამიანში, მაგრამ გაცილებით უფრო ძლიერია სოდვილი მიდრეკილება. სათნოების აღსრულებას დიდი ძალის ხმევა ჭირდება. სოდვის აღსრულებას პირიქით. სოდვას ადამიანი დიდი სიამუნებით ასრულებს, იმიტომ რომ ეს არის ასეთი ვნება. და აი ამის დაძლევა არის სულიერი სიმდიდრე, სულიერი სიჯანსაღე. და თუ ეს არ აქვს ადამიანს დაძლეული, როდესაც ის მატერიალურად მდიდრდება, ის მთლიანად თავის აი ამ სიცოცხლეს, თავის ძალას, ფიზიკურ სულიერს წარმართავს ვნებების დასაკმაყოფილებლად და რასაკვირველია უფრო და უფრო ეცემა. ამიტომ ჯერ უპირველესად გვეუბნება მაცხოვარი, ეძიებდეთ სასუფეველსა და სიმართლესა მისსა და ესე ყოველი შეგეძინოს თქვენ. როცა სულიერს ვეძიებთ, ხორციელიც გვენიჭება. და როცა ხორციელს ვეძიებთ, პირველ რიგში ხორციელსაც კარგავ და სულიერსაც. ასე რომ აი ეს არის მთავარი აზრი ამ სახარების, რომ ჩვენ უნდა ვეძიოთ სულიერი პირველ რიგში და არა ხორციელი. და ხორციელი მოგვეცემა იმის მიხედვით, რამდენადაც უფრო ჩვენ სულიერად გავიზრდებით, იმდენად მოგვეცემა ეს ხორციელი. და ამიტომ ამბობს რუსთაველი, რაცა კაცსა ღმერთმან მისცეს, დასჯერდეს და მას უბნოს. ღმერთი ღმერთს ერთწამში შეუულია ყველაფერი მოგცეს, მაგრამ როგორ გამოვიყენებთ ამას? თუ ღმერთი ხედავს, რომ ადამიანი სიმდიდრეს, ძალაუფლებას არასწორად იყენებს, არაძლევს, იმიტომ რომ ის ჯერ არ არის მზად ამის გამოსაყენებლად. და აი ასე არის, ადამიანი იყო ყოველთვის და არის დღესაც. ჩვენ წამს ღმერთი ვევედრებით, მაგრამ პირველ რიგში ვევედრებით ამ ქვეყნიურს, მიწიერს. ყველაფერს მოგცემს ღმერთი, მაგრამ მას სურს, რომ ეს სიკეთე არ გადაიქცეს ჩვენს დასაჯდელად, არამედ გადაიქცეს ჩვენს საცხოვნებლად. და ეს არის მთავარი. ამიტომაც დაუკვირდეთ ჩვენ თავს, რა დროს უთმობთ ჩვენ სულიერ სიჯანსაღეს, რა დროს უთმობთ ჩვენ სულიერ გამდიდრებას და რა დროს უთმობთ ჩვენ ხორციელ სიჯანსაღეს და ხორციელ გამდიდრებას. აი დავაკვირდეთ ყველანი საკუთარ თავში, ჩავიხედოთ, ნახავთ, რომ ძალიან ძალიან ცოტა დროს უთმობთ სულიერებას. არც არის ადვილი სულიერების სულიერი ცხოვრება, ძალიან რთულია, ძნელია, მაგრამ ამიტომაც წერია სახარებაში, შეუძლებელი კაცთაგან შესაძლებელია ღვთისამიერ. ჩვენ უნდა ახლოს მივიდეთ უფალთან და აი უფალი შეგვაძლებინებს, ყველაფრის გაკეთებას შეგვაძლებინებს, შეუძლებელს შეგვაძლებინებს. ამიტომ არის საჭირო ეკლესიური ცხოვრება, რომ ადამიანი მუდმივად სრულყოფდეს თავის თავს, მუდმივად აი ამ გარემოში იყოს, სადაც საცტური ნაკლებად ადამიანს დააზიანებს. და აი დღეს თანამედროვე საზოგადოების დიდი ნაწილი სამწუხაროდ ჯერ კიდევ ვერ დაუბრუნდა დედა ეკლესიის სიახლს. და ეს არის პრობლემა ჩვენი. როგორც კი დედა ეკლესიის სიახლს დაუბრუნდება და თვითონ ვინც ვართ ეკლესიის სიახლში, სამღვდელოება მრევლი, უფრო მეტი სულიერ ცხოვრებას, მეტ დროს დაუთმობთ, მეტად ვიზრუნებთ სულიერ სიმდიდრეზე და სიჯანსაღეზე, საქართველოში მშვიდობა დამყარდება, საქართველოში იქნება სიყვარული, გაიმარჯვებს სიძულვილზე, მშვიდობა შფოთზე,
ერთობა შუღზე, მტრობაზე, განხეთქილებაზე და ჩვენ ვიხილავთ სულიერად ამაღლებულ ქვეყანას. ასეთი იქნება ეს ქვეყანა აუცილებლად, იმიტომ რომ ჩვენ ღმერთმა ისეთი პატრიარქი გამოგვიგზავნა, რომელმაც სოფლიო მართლმადიდებლობას იცავს დღეს, არა მარტო საქართველოს ეკლესიას და მან ბევრი გააკეთა. მან გადაარჩინა ჩვენი ეკლესია, იმიტომ რომ ბოლო ჯამია ეკლესიის წინააღმდეგ ბრძოლა მთელ სოფლიოშია, ქრისტიანობის წინააღმდეგ და ეს უფრო გაძლიერდება, ეს ნაწინასწარმეტყველებია. ეს უფრო გადაი მან მოგვამზადა ჩვენ, რომ ჩვენ გაუძლოთ აი ამ ბოლო ჯამს და რაც უფრო ივერია უკვე გაბწინდა. გაბწინდა იმ თავისი სამღელოების და მრევლის სახით, რომელიც დაუბრუნდა ეკლესიის წიაღს და მართლმადიდებლური წესით ცხოვრობს. მაგრამ მთელი ივერია უნდა გაბწინდეს. მთელი ქვეყანა ერი უნდა იყოს წმინდა. აი ამისკენ მოგვიწოდებს უფალი ღვთისმშობელი და ეს მოხდება. მაგრამ ჩვენ უნდა მოვინდომათ. ჩვენზეა ეს დამოკიდებული. თუ ჩვენ მოვინდომებთ, ღმერთი შეგვაძლებინებს. დღეს ჩვენთან იმყოფებიან საქართველოს ფარგლებს გარეთ ცხოვრები ჩვენი თანამემამულეები. ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ ისინი ახერხებენ ამ რთულ დროში სამშობლოში ჩამოსვლას თავის შვილებთან ერთად. აქ პატარა ბავშვები არიან, რომელიც ეზიარენ, როგორც ჩვენ გვითხრეს, ისინი არიან სტიხაროსნები, ჩოხოსნები. და ეს არის ნამდვილად ჩვენი იმედი, ჩვენი ერის მომავალი, ეს ბავშვები სწორად აღზრდა. ეს არის გადარჩენა, ივერიის გადარჩენა და მე განსაკუთრებით მადლობა მინდა მოგახსენოთ აქ მყოფ ჩვენს თანამემამულეებს, რომელიც საქართველოს ფარგლებს გარეთ ბრძანდებით და თქვენი სახით იმ ადამიანებს, ვინც არ ტოვებთ თქვენს ჭეშმარიტ სარწმუნოებას, დედა ეკლესიას, თქვენს სულიერ და ეროვნულ ფასეულობებს, რომ იცავ და ღმერთმა დაგლოცოთ ყველანი, განსაკუთრებით თქვენი შვილები მინდა დავლოცო ახალგაზრდა თაობა, რომელიც დღეს არ ბრძანდებით და ეზიარეთ, ღმერთმა გაგახაროთ, დაგლოცოთ და ღმერთმა ინებოს, რომ მართლაც როგორც წარსულში იყო ჯამი და არაერთხელ მრავალგზის და ქართველი ერი იყო ერთი მთლიანი ორგანიზმი დედა ეკლესიის წიაღში, ღმერთთან შეერთებული, ღმერთკაცობრივი ორგანიზმი. იმიტომ გადარჩა, იმიტომ მოვიდა დღემდე, რომ კლავაც დედა ეკლესიის წიაღში გამთლიანდეთ და იყოს ქართველი ერი ერთითა პირითა და ერთითა გულითა მადიდებელი ღვთისა. ღმერთმა დაგლოცონ, გაგახარონ ჩვენი საყვარელი პატრიარქის დღეგრძელობა, ლოცვა-კურთხევა მინდა გადმოგცეთ ყველას აქ მყოფებს, საქართველოში მცხოვრებს, მის ფარგლებს გარეთ ცხოვრებს, ჩვენს თანამემამულეებს. იხარეთ და იდღეგრძელეთ მრავალსა წელსა, მრავალჟამლად. ჩვენთან არს ღმერთი.